Ხამი ჩემოიდან ეს. ეს არის სამი კონსტრუქცია, როგორც ხედავთ, კიდე სამი არის. ანუ ექვსი გადაწყვეტილებაა და ცალკე გადაწყვეტილებაა თითო კონსტრუქციაზე. მინიჭებული აქვს A-კლასის, ასე ვთქვათ, კატეგორია, რომელიც არის გამარტივებული მეთოდით და არითვალისინებს მშენებლობის ნებართვებს. როგორც ირკვევა, ეს ყოფილა რა ძანებულება ადრინდელი და შესაბამისად ამ ძანებულებაში არის ძალიან მარტივი პატარა ესე ვთქვათ მოთხოვნები, რომ 60 კვადრატზე მეტი არ უნდა იყოს შენობა. რაღაც სიმაღლე ვთქვათ 12 ნახევარზე მეტი არ უნდა იყოს. თავარი აქ არის, რომ 60 კვადრატზე ნაკლები იყოს თითო რა. რომ ამ A-კლასის ასე ვთქვათ გამარტივებულ შენებლობის ნებართვის გარეშე რომ ხერხთ ეს ამისი ისა და გათვლილია იმაზე ისე არის 6 იმიტომ არის, რომ ცალ-ცალკე ერთიანად არ არის, რომ თითქოს თვითონ ჯდება ან 60 კვადრატში რა. მაგრამ აქ არის მეორე მომენტი, რომ ეს ადგილი ისედაც გადატვირთულია, ბაზარი, ბაზრობები, სულ ყველაფერი ირგვლივ, ისედაც ყოველთვის საცობები არის და ანტისანიტარიის ბუდია ეგ ადგილი და ჯეჯირობით არაფერი არ ეშულა, ყველა ვიცით. აქ კიდე ჩათვალეთ, რომ დამატებით ეს სამუშაო, თითქოს სამუშაო ადგილების გაჩენა, ხო არ არის რა ეგ? ეგ არის ფაქტი. ისედაც ამ გადატვირთულ ადგილზე კიდე ერთი უხერხულობის შექმნა მოსახლეობისთვისაც და ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელიც სარგებლობს აქ გამოდის ბაზარში თუ რაღაც. და პლუს კიდე ქალაქის განაშენიანების რაღაცა გეგმა ხონდა ეს პროგრამა. რამდენად მისაღებია თქვა ეს კინის კონსტრუქციები, გასართულიანია ამ ხელა კორპუსი არის, აქ ეძა ამ ესეთი ისა და კიდე ასე ვთქვათ ჩამატება ამ ჯიხურების, ხო? ეგ არის ჩეულებრივად, ეხლა მე შემიძლია პირადად ასე ვთქვათ ჩემი შეხედულები და ჩეულებრივად მე ის გარკვეული ადამიანები ასწრებენ ასე ვთქვათ სანამ კი ჯერ კიდევ მიუწვდებათ ხელი გადაწყვეტილების მიღებაზე, მანამდე მოასწრონ ესეთი გადაწყვეტილების მიღება. მოგეხსენებათ ეს ტერიტორია თბილისში ერთ-ერთი გადატვირთული ტერიტორია წარმოადგენს, აქ არის სპორტული კომპლექსი დინამო, აქ არის ბაზრობა, ისედაც დედაქალაქში არის სერიოზული პრობლემა პარკინგის და სწორედ ამ პარკინგის ავტოსადგომის ტერიტორიაზე მოულოდნელად ღამე ქურდულად როგორც ჩასეს ძიმე კონსტრუქციები მოიტანეს, ალბათ რამდენიმე სახის ჯიხურები ჩასადგმელად მოთავსდება ალბათ ეს. როგორც გაირკვა რაც მე მაგ ხელთ აღებული ეს ნებართვა გაცემულია 13 თებერვალს მერიის აქტეტური სამსახურის მიერ, ანუ გადაწყვეტილება არის, გადაწყვეტილება ნომერით 11 22916 აქტეტურ სამსახურში, ვისაც ახლა მე ვალაპარაკე, წარმოდგენა არ აქვს ამ დოკუმენტზე, როგორც ჩანს ეს გადაწყვეტილება მიღებულია თავრობის ხდომაზე და ალბათ ქონების მართვის სამსახურის ხელმძღვანელი დავით ჭედია ამ საქმეში ჩარეული. მოსახლეობა არის აბსოლუტურად უკმაყოფილო და მოსახლეობა უკმაყოფილო რომ იქით იყოს, ეს არის დანაშაულიც კი ამ ტერიტორიაზე ჩაიდგას დამატებითი ასეთი კონსტრუქციის შენობები, მაშინ როდესაც ქალაქში არის სერიოზული პრობლემა პარკინგის და აქ არის სერიოზული დიდი მიმოსვლა და ფიქრობ რომ საკრებულოს ბიუროზე ხვალვე დავაყენებ მე ამ საკითხს განსახილველად, რათა მიემართოს მერიას გაუქმოს აღნიშნული გადაწყვეტილება. წინამდებ შემთხვევაში აუცილებლად მოსახლეობასთან ერთად მიემართოს სასამართლოს. 25 წელი აქაური მოსახლეობა ყველა მიცის, რასაც უძლებდა და როგორც უძლებდა. ზოგადად იყო სულ მოუწესრიგებელი, იმიტომ რომ ბაზარი, ეს იქით წინ ტერიტორია, ესენი ყველაფერი არის დანაწევრებული, როგორც ჩვენ ბოლოს გავიგეთ, ზოგი ვისია მისყიდული ეს მიწა ვერ გაიგებ რა ხდება. ეხლა მოიტანეს ეს დანადგარები. წუხელ საღამოს და მე გადმოვდექი აივნიდან და ვიკითხე ვინ იყვნენ ეს და კერძო პირმა შეისყიდაო, ასე გვითხრა. დაგეგმარების ინსტიტუტი, ახლა გარდასახელი მე არ მეკითხავს, აივანი 3 საათი იყო ღამის და გამიჭირდა ამაზე საუბარი და ზემოთაც არისო ასე მითხრა სადგურის მოედანზე, მაგრამ იქ არ არის სახლები, იქ არ ცხოვრობს ხალხი. აქ ისედაც ღამის საათებში 3 საათზე რო დაიწყება საყვარელო მანქანების მოსვლა და გადატვირთვა ბაზრის რაღაცა იმების რა ქვია, ისიც გვაწუხებს და ამის მოწესრიგებას ჩვენი კორპუსი, ეს ამხელა კორპუსი რამდენი წელია ცდილობს და ვერაფერს ვერ გავხდით და იმის მაგივრად ეს მოეწესრიგებინათ. ეხლა აკეთებენ ამას, ეხლა ეს რა მოხდება ამას? მიხვდება ყველა ნორმალური ადამიანი, ვინც აქ ცხოვრობს კი არა, ვინც არ ცხოვრობს.
და როგორ შეიძლება ყველანაირი უფლებებია დარღვეული. არას ვისუნთქებთ, ან რა სიტუაცია იქნება, ან სადაკეთებენ ამას, არ უნდა შეხედონ. ამას ყუად ყოფილი და თავისი ხალხის მოყვარული ადამიანი გააკეთებს. ვიღაცამ ხელი მოითქოს ეხლა აქ და რაღაცა იშოვოს. ან ვის რა თუნდა ამდენი მაღაზია? ვინ შედის ამ მაღაზიებში ხალხო? არა, ის რა მოგეჭირა. ხალხი მიაჩვია რა. Thank you.